მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ Resident Evil-ს. შვიდს აღარ დავამატებ უკვე იცით რა. როგორ იცით ხოლმე რა? წარმოგიდგენთ Resident Evil. პრეზიდენტი, ბიჭო, პრეზიდენტი როგორ დამავიწყდა? Resident Evil 7-ს. ესე იგი, აქ მე დაიკვიშავ რაღაც პატარა ისენი გავჩიტეთ, რა იყო თუ დაატრიალე? ჰა? ეგ რა იყო რა დაატრიალე? ეს ვაო, შეხედე, დამჭერეები, ტორმოზების დამჭერეები ვარ ეს. ერთი ეგ კალო. მოკლედ წავედით ეხლა ძმაო რა. ბევრს ახლა არ მოვემედებით. აბა ის აბა წამოეხლა თავი თუ გვაქვს რა კიდე რა თქმა უნდა ვაციებ თავს ვაციებ. აი წავედით. ეხლა იმის დისკოტეკაზე შევიდეთ, აბა ეს რა ხდება რა, რა უნდა. მაგრამ ბიჭო, მოიცეთ შეგვიძლია ამასაც უყუროთ კიო? კინო გვაქვს ძმაო, უყუროთ კინოს. კასეტა როგორ დაგავიწყდა? უყუროთ? რა თქმა უნდა, ჯერ კარები მოგეკეტა ისე ყოველ შემთხვევისთვის. მართალი ხარ ძმაო. აა დაიკეტა. იმენა სენსორებზე გაქვს ყველაფერი ძმაო, ეგ არ არის, არა იკუშ. დროა კინოს უყუროთ. მონახოთ ერთი რა ფილმი წავა ე. რა ფილმი იქირავე? ეს რა არის? კაი ფილმი რამე იქირავე? ენა დამეპა. რა, ვჰაკავთ რამეს თუ რა მოდი ესე რა. ვა. ჰა? აუ, ნეტა რა იყო კოდი, არ შეხედე? მე რა ვიცი ბიჭო. რა სიფათი გაქვს ბიჭო? რანაირი ძმა ხარ რა. მიას მიათრევს ბიჭო. ხო. თუ მე? თავის დას როგორ აწამებს? არა, მოიცა. ძმა არ არის ეს? მე ვარ, მე ბიჭო. შენ არა ხარ. გოგოს ხელები ვერ მე ვარ ბიჭო. შენ ახარ? შენ ახარ? ბაბათი შენ ყოფილ ხარ. ოი შენი. ახ ბიჭო. რა გაკეჩიტა სანდელი რა. რა ხდება სასტავი? მთელი ხუ არ გჭირდება მოგზაურობისთვის. სად ვართ ბიჭო, აქ სად ჩამკეტა? გააღე კარები ბიჭო. გააღე გავამიყვანე შენი. ეხა პანჩურა მოგცავს. აბა ისა. ე. კუკუ. აა ტყეში ხარ ბიჭო. კუკუ. დამიგრიჭეკმინებიო კაცო, ვინ დამიგრიჭეკმინებიო? წავედით. აა გვეყოფა უკვე მასხარაობა რა არის? ზის და კერავს ეს თუ რა მონდა. ვაიმე მოკლედ აქ სანთელი დაგეწובה ეხლა ცოტა ყოჩაღი იყო. რთული situation. აბა უჩხუნდი ამას. ამას ვერ ჭირ, ვერ იმას ვსვავ? ვერ დაწვავ რა მერე. ბუშტებ. შუქი მაინც ანთე შინი. აა ის რა არის იღრი ეს რა არის ბიჭო? ბიჭო? გაზი ჟონავს მე მგონი აქ ბიჭო. გაზი რო იყო საფეთქდებოდი აქ. ე ამას ვერ დავწვავ? რა? წი ხომ ვერ ავწვავ ბიჭო ვერც მაგ. სად ჩამკეტა ამის? აა აქ სანთლებია. რა? ე! რა მოხდა ე? რა მოხდა ბიჭო? ჩაგიქრა ბიჭო. ელაპარაკება. აა აი მებში ახლა დინამიკები აქვს. ეს რაღა არის ბიჭო? დაატრია. კედე ხო და ეს რაღა არის? მე დავატრია. ოხოხოხოხოხო წყალი გვწყურია აბა. ოხოხო დავიდო დააწიქე ბიჭო. წყალი არ არის. რა არის ბიჭო? რა ბიჭო ამას რო გავუკიდოთ? აქეთ რაღაცაა, აქეთ რაღაცა. აბა სად? აქეთ ხელ მარჯ აი მანდ რაღაც. აუ, აი ეს რა არის ბიჭო? გეუბნები უნდა დააკვირდე ძმაო ყველაფერს რა. აა, დაბლოკილია ბიჭო. ბიჭო დააკვირდი კარგად უბრალოდ. დაბლოკილია, ეს რაღა არის ბიჭო? აბა ეს არ წავა? აუ, ის დასატრიალებელი ხო არ უნდა. ბიჭო, ის კრანი რომ მოგცა ის უნდა ხო არ უნდა გავუკეთო, აი რა. იქიდან რაც მოხსენი, ე? მოიცა ბიჭო, მოიცა ერთ წამი. აუ, ჩემი არ იცი. ვა, ცეცხლი გაეწვა. აი ეგ უნდა გავუკეთო იქ მე მგონი, ე. მოიცა ბიჭო, ერთ წამი გიორგი. ერთი წამი ძმაო, შეხედე, მოვდივარ. ვა, აი რა? ეს რა არის მოდი? ძმობას გაფიცებ. რას აკეთებს? ხო კარგად ხარ ძმა? აბა ეს სანთელი დაიჭირა. აა, მოიცა, მიეცე სანთელი, აბა. სან ვერ ვერ აძლევ სანთელს? ვერ ვაძლევ სანთელს, რას შრივი ბიჭო? აბა ტუალეტი?. ეს რაღა არის ბიჭო? ესე ბიჭო აზზე ხარ ყველგან ყველაფერი რაღაცა არის, ყველგან რაღაცაა იმენა. შემთხვევით შემოვედი არადა. სად აყოფ ხელებს ამოიღე მალე? ფუფ. რა არის ბიჭო? ეს ეგ გამოვაძრე მაგას. მოიცა, მოიცა რაღაც, ჰა? მაგას ეგ აა ვეღარ ვაძრო ბიჭო. ბიჭო სამთელმა მიგეცათ ხო? ნახე, დააკვირდი, აი რო გაჩერდება, დააკვირდი ხელზე გეუბნება და ეს დააწექი ეს ერთი წამი. აჰა. აი ფუს დააწექი. ფუს დავაწექი. მიეცი სამთელი. აჰა, არ აძლევს. სხვა რამე მიე. აბა ეს რა არის, აბა ეს არც ამას არ არა, არა. მოიცა ერთ წამი ძმა, აბა ერთ თამაში ეს რა არის ვაფშე? ეგ რაღაცისთვის გამოგადგება იქ. ცოტი ძმაო. არ ვიცი, ეგ მე მგონი არსად არ ადგება რა, ირო რა. ესა? ხო. მაგრამ ეგ შეიძლება სხვა რამეში გამოგადგეს მერე. გაიგე? შეიძლება დო. მჰმ. ეგრე მგონი. რა არის ბიჭო? ვა, მოიცა, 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 მოიცა. სად? ანუ ამაში ვიხედებით ხო ეს რა არის? აჰა, წყალი არ მოდის. არ არის. აბა პირდაპირ გადი იქით, თუ ვერ ესე გავიდეთ ერთი წამი. აა ეს რა პონტია ბიჭო? ბიჭო რაღაცას გეუბნ თუ არა? ოი, ოი ოი მე ბიჭო. რა მოხდა ბიჭო? გაგირეცხა იმან რა. ამით რაღაც უნდა დაინახო უეჭველი. მოიცა აბა აქ ე? არა ბიჭო. ბიჭო შანსი არა, ეგ თუ გასაკეთებელია მანდ რაღაცის გექნება ის მითითება გექნება რა უნდა დააყენო, ი რა. ბაზარი არ არის ძმაო, ერთ წამი ეს ამან თუ ისევ სანთელი გვჭირდება. თუ ამან თუ ისევ ჩაგიქრობს ისეთ აზრი. ხო, მაგრამ სადღაც ხომ უნდა შევიდეთ ბიჭო. მოიცა, მაგ ტელევიზორები რო არა. აი, მოიცა, მოიცა, მოიცა ბიჭო, მოიცა, მოიცა. აგე? ეს რაღა არის? აა ეს სურათების პონტი. ის ქალი რო ზის ხე, აგე ხედავ? ხო, კალიასკაში ხედავ? ეს ეს ნახე ის ტორტი აქ რო აქ რო დგას ანუ რა, ტორტი. აა. და აგე ის კაცი კიდე აგე? მაღლა. აბა ერთ წამი აქ შევიდეთ. ე რა არის ბიჭო? ოიმე რა არის ბიჭო? ოპა, წავიდა ტყრობა. ტკ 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 ტკ. რა პონტია? შო ბობორაბი არის ეს ბიჭო. მოიცა ეგ რა არის? ჰა რაო? ჰაპი. ჰაპიო ე? ჰაპი. დააწექი ფუს, ხო? არა, არ მიშრებს ბიჭო. აა საინტერესო ფაქტია. ეს რა პონტია? მოიცა, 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 მოიცა. აი რაღაც ვიპოვე. ბოტ რაღაცა. შეიძლება რამე იყოს კიდე ვითო? მე რა მგონია რა. არაფერი აღარ. აი ბურთები მრავლდება უფრო ბიჭო თუ რა. მოიცა გამოვიდეთ ახლა აქეთ. იქ რატო იყო ის რაღაცა? მოკლედ ეგ გავაღეთ ხო უკვე ძმა? რაღაც პონტია ი რო ის რა რაზე იყო ესეც ეს. მოიცადე. ფ. მოიცა აბა მას არა. არა. ეგ რა არის გაზი? ლოლ. ეს რა არის ბიჭო გავაკეთეთო. ვაუ რა ჩემი. ვაჰოჰოჰოჰო. ეს რა არის ბიჭო? ვა რა უხერხულ ადგილას გამერწო. აა ბიჭო. კი მაგრამ. ანუ რაღაცა ვიღე ბიჭო. დაიცა, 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 დაიცა. აქ სიტუეიშნი იძაბება. ესე იგი, მოიცა ამას დავაჭერინებ? ვერა. ა შენ ჯახდი რომ იმას დაგიჭეროს თუ რა? ავი ბიჭო. მაგას ვერ ვაჭერინებ, ხო? აქ შევალ, ამას ჩააქრობ იასნია, ხო? ბიჭო, ხო, აქ მომისმინე იკუშ. აი აქეთ მხარეზე ხედავ? აბა სად ძმა? აი იმად რაღაცა უნდა გავუკეთო. მოიცადე. არა. არა. აა, სანთელი უნდა ჩაარჭო ამ თებული, ე? სანთელი, ო, სანთელი. მაგრამ უყურე, აი აქ რაღაც უნდა გაუკეთო. გაიგე? რაღაცას გთხოვს მან, არ ვიცი რატო, მაგრამ რაღაცას გთხოვს. ბაზარ მოიცა ერთ წამი ბიჭო, ერთი. აი ეს მაინტერესებს თო. ეგ მიხედები რა. ისეთ პონტში. ამას რამე ხო არა აქვს, ან აქ დაწერილი ბიჭო. არა მგონი, ნუ რაღაცაში გჭირდება, რაში? რომ ერთმა იცის. ჰა? აა, ხე შეიცვალა სურათები ბიჭო, მოიცა მეც. მიხედავ, მოიცა. ერთ წამი. ხედავ ესე? აჰა, მერე? ეხლა უყურე. მაღლა. ეს რაღაცის კოდია, ეს უნდა დააყენო იქით რაღაცა რო დგა, იქით რაღაცა ის რო არის. ესეთი სურათები რო აქვს. ეს მაღლა გოგო, ხო, პატარა გოგო, მერე ის გოგოს აზრის რაღაცა. ხო, ეგა და ეს ბავშვი, პატარა მიდი ბაცა, ცოტი უკან მიდი. ანუ ის ისე. სად იყო იმას რო გიქრობ? დაიმან, ხელი მარჯვნივ. აი იქ, აი. აბა ნახე. გოგო მაღლა ხელები რო აქვს, აბა ნახე. აა, აგე ხედავ? გოგო. ადი, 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 ადი. აი ესა. ეგ, მერე მეორე. გოგოს თავი და რაღაც, აი მაღლა, დაბლა. გოგოს თავზე რაღაცა აზის, ხო? აი ესა. ეგ და მერე მოდის ის ბავშვი. ბავშვი. აბა დააყენე. აგე ხედე ბიჭო. ეს რა არის ბიჭო? ეს რა ავიღე ბიჭო? ოკეი. აქ უტარ ჩვენ ჩავარჭო ეგ აი. აქა ვითომ? მე რა ვიცი, ცადე რა იცი. არა. ბიჭო, აი ეს მინდა ჩავაქრო ბიჭო, აი ეს მინდა ჩავაქრო. რაღაც გჭირდება რა. ანუ ეგ გავაღეთ ბიჭო. ეხლა, აუ, ეხლა ეს კარები დაგვრჩა ჩემი. დაიცა, აი ეს კარები დაგვრჩა ეხლა ჩვენ. ხო. პასვორდი, რაღაც პასვორდი. ეს კარები დაგვრჩა მარტო ბიჭო. მოიცა, მოიცა, მოიცა ბიჭო. ე, ამას რატომ მიციმციმებს? მოიცადე? რა არის? რაღაცა გაკეთდა ბიჭო. მიდი აბა კიდე დააწექი. თუ ეხლა ვეღარა. მოიცადე. არა, არ ანთებს ბიჭო. უყურე. არ უკიდებს ცეცხლს. მომენტ ხო არაფერია. მოიცადე, აბა აქ თუ ჩავარჯობ ამას. არა. ვერა. აბა იქ მეორე იმას აქეთ. იქ ხო არ უნდა გავუკეთო. მაგას ვერა ხო? ერთი წა აბა იმ კაცს დავაჭერინებ, მოიცა ჯერ ეს. ეს. ამას თუ დავაჭერინებ ერთი. აჰა, ამას ვერა. აა, ხელი გაუკეთე ბიჭო. აა, თითი გაუკეთე. და ეხლა მიეცი ფუნჯი, ეგ მიეცი. აგე? დაატრიალე. და მან დაგიწერს რაღაცას. არ მეცი. ხელი დაგიწერს. არა, ბიჭო. ხელი დაგიწერს. რას? მოიცა. ლოს ლუზერ. ლოს ლუზერი. რა დამიწერა? ლუზერო. ლუზერო? ანუ ლუზერი. აა, ეგ კოდი ხო არა? მოიცა ბიჭო, მოიცადე, ყველაფერი გასაგებია, შენც მობასფიცავარდო. დაწერე აბა լ ჩემი լ լ ო ო ზ ე რ. ო, ეხლა ეს რო იყოს. შეხედე, შეხედე, ჩემი. იმენა მაგარი ვარ რა. მენა გიჟი ხარ რა ეგ. რა გამოვაკეთო? უკან რაღაცაა, ე? აი ბიჭო, აი ბიჭო, აი ბიჭო, აი რაშია საქმე ჩემი. ლოლ. აიღე? ეს ერთი გასვლის ერთი ბუშტი გავატოვოთ. ეგ არის. აიღე უკვე? ეხლა ვნახოთ. აა, აქრობს ხო? ხო. No problem, ძმაო, ეხლავე გავაკეთებ ჩემი. შეხედე, ჩემი გავაკეთე ლოლ. ნაის, იკუ. აბა. მენა ბესტია ხარ. ეხლა მოიცა ავანთო ძმა. მენა გიჟი ხარ. ავანთო ძმა, ავანთო. ესე. შუქებ ჩაქვრა? ე. მიდი საქენი, ე. იქიდან ვინმე ხო არ მოდის ბიჭო? არა, შუქები ჩაქვრა თუ რა მოხდა, ე? აბა. აა, შუქები ჩაქვრა. ღერის რაღაც. აგე ბიჭო, აგე ბიჭო. ეგ არის. Happy Valentine. ტაში რა ხდება ბიჭო? ბომბა ყოფილა, ვაიმე წავედით, წავედი. გაიქე ბიჭო. ლოლ. ვერ მიდივარ ვერსად. მიდი, მიდი. შედი, შედი, შედი აქა. იწვები? ვიწვები, ვიწვები, ვიწვები. ვერსად ვეღარ წავალ. იშველეთ, ხალხნი არა ხარ, ჩამაქრეთ. სახანძრო. მოვკვდე ბიჭო. მოვკვდე ბიჭო. სამ უნდა წავიდე? მოიცა ბიჭო, აი მეთქი მოვკვდი. Feliz cumpleaños ბიჭო. გილოცავ გილოცავ დაბადების დღეს. გილოცავ დაბადების დღესო. ლოლ. აუ, გავაკეთეთ, გამოვედით? ძალიან მაგარი იყო თო. აჰა, მშვენიერია. ეხლა დაგვრჩა რა? ეხლა უნდა ჩაწერო და შეხვიდე იქ. ეხლა ის ჩავწეროთ, მოდი ჩემო მეგობრებო. და მოდი ეხლა გავსინჯოთ ეს, ანუ რა უყურე. შევიდეთ იმ სახლში. ხო ხვდები ძმა? მოიცადე ეს გადავიტანოთ აქ. შევიდეთ იმ სახლში და ესა ბრეზი. თუ იმუშავა რა, პროსტა მაინტერესებს ესეც გადავიტანოთ აქ და თუ იმუშავა რა, პროსტა ესა ბრეზი. ანუ აქ მაქვს ხო? ანუ ჩავდოთ იმაში. მოიცადე. აა იქ იმას ვეღარ აიღებს, იო. ვერა? ხო, სადე მაშინ და ვერ აიღე. პროსტა ერთი ვცადოთ რა. არა, ის ამბრეზი რა დგინდა? ჰა? რა დგინდა ის ამბრეზი? ორი მქონდეს რა. შეიძლება ამის ტყვიები უფრო ბლომად მქონდეს. ანუ მოიცადე, მოიცა, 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 მოიცა. და ეგ აბრეზი მომცა ხო? და ეგ ეს გაფუჭებულია აი რა. ხისაა ეგ. რატო არ იჭერს ის ხელში ბიჭო? ეგ რაღაცას თავთან ერთად უნდა გააკეთო თუ რაღაც ეკეთება. აა, მოკლედ ესე. აა აუ, არ შრება ბიჭო. ხო გაქვს აბრეზი რაღა დგინდა ნუ. აგე? Yes! დავა წადი აბა. წამოვიღე ეს აბრეზიც. პროსტა ვცადოთ რა თუ გამოვათქო რა. და მშვენიერია გამოვიდა. ეხლა ის გასაღები გვაქვს ის ლურჯი? რომელი? ნუ ყველა გასაღები რაც აქ ყველა კარებს გააღებ რა. აა ეს ხო გავაღე, თქვი წავიდეთ აქ ბიჭო. მოიცა ეხლა ეს. ეს ჩავდოთ მაღლა. ეგ გასაკეთებელი არ არის? მოკლედ იყო ეს ეგრე რა წამალ შევიდეთ აქ. რა მინდა? აბა. ვა, ნახე ეგ აქ არის რამე არაფერი. ვა რა ლამაზია. Let's play. შემოვედით აქ ხო? აქ არაფერი არ არის. აბა აქ არაფერი არ არის რაც აქ. ნუ კარგად გაკეთებული არა? აუ რა სილამაზეა, ჩემ ნეონებშია იმენა სახლი. აი რაღაცას გეუბნება აი. რაღაცა ხმები ისმის ბიჭო. ტელევიზორზე კი განიშნებს. არაფერი არა აქ, რამე თუ არის თქო რამე ავიღოთ. მოიცა ბიჭო რაფერი არის. ისევე ეს. რა მოშაჩი? რა არის? თავი არის. რა ბიდურო მოუჭერი. გიჟია ბიჭო. ამან სხვა ხელი მოაჭრა რა. ვახ შენი ფრთხილი მოიწკნა ბიჭო. გიჟი ხარ. შენი Solo trato de enseñarle. Debe entender que no todo el mundo quiere que las cosas sean como antes. Es una estúpida zorra. No entiende que no quiero que las cosas sean como antes de que mi padre os encontrase. No todos queremos volver atrás. Vale. Ven, Ethan. Ethan. Puedes arrastrarte por esa asquerosa y podrida casa todo lo que quieras buscando ingredientes, pero no vas a encontrar una puta mierda, Ethan. გიჟი ხარ. Amigo. Por encima de mi cadáver. ¿Me oyes? Bueno, Ethan. ¿Qué me dices? ვა, შენი გული გამისკდა თო. ფუფ. აბა აა ეს კარები გაგვიყო ესე იგი, აბა წავიდეთ ჩემო მეგობრებო. და ნუ ნახოთ რა ხდება წინ. მოკლედ, ესე. გატენე, მზად იყავ. აქ რამე არის, არაფერი, არც აქ არაფერი. უფ, კიდევ კარგი სინათლე მაინც ვა, აქეთ აი ის ბავშვი, აი ეს მოიცა ავიღოთ. ის ბავშვი აღარ გაგვეძრო, ხო? ჯერჯერობით. გოგო? ხო. ო, არა, რა ვიცი, დაიკარგა. ე, ბომბები ბიჭო. თუ ბომბა არ არის. ბომბა იქნება, რა ხაზებია. გატეხე და? აი ისეთე. ტყვიები. არაფერი ქდეს ე. ბომბაა ბიჭო. ბომბა, ხო. თავი არ გამოგედოს ე. როგორ გავიდი ახლა აქ? ავაფეთქო, მეც მოკვდები. არა, შეიძლება გაწვერი, აბა მიდი ე. რისკავთ. მიდი აბა, არა უშორ. გახვედი. გავედი ბიჭო. ბიჭო. ლოლ, ლოლ, თავს ვერ იღებ ე? თავი რო გდია? ვერა. არა. რახე რამხელა ბომბა არის ბიჭო. ფრთხილად იყავი, კიდე არ იყოს. აგი მეორეც. ხედავ? რამდენი ბომბები აქვს დამონტაჟებული დო? გადი, გადი, გაძვერი, გაძვერი. ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, გასული ხარ. ეგ არის. ეს ავიღოთ. კიდე რამე ხო არ არის? არაფერი, ხო? არაფერი, ყველაფერი. ახ სად აქ მიმაგრებული ბიჭო? მგონია. მაღლა არაფერი, არც იქ არაფერი. გადი აბა გაძვერი, მანდა გაძვერი, გაძვერი. ბომბები, ბომბები. აგე. აი ნახე სადაა ბიჭო. რა გაძვრები, გაძვრები. ჯერ აქ დაათვალე თუ არის რამე. ეგრე. აქ არაფერი არა ჩანს მე მგონი ძმა. არაფერი არ არის ვაფშე. აქ როგორ უნდა გავიდე ბიჭო? ჩვეულებრივად შენ დაკეტ და გაძვერი. აი ეგრე. მშვენიერია, ძალიან მაგრად მივდივართ. ბიჭო, ფეხებში დაბლა. აჰა. სოდმე არ იყოს, რომ დავაბიჯუან ეგეთი რა. ეს რაღა არის? რა იყო რაღაც ო ეგ რაღა არის? ვა ვა ვა. რაღაცა გიტიო. არა? რა მომცა ეს ძმა? რავი, რაღაცა მომცა. აი მანდ რო აი ხლა აი მანდ რო აბა უყური ამას ბიჭო. ზემოთ მხრიდან რო ახვიდე იქუშ, აი მაგ მხრიდან ვერა? ერთი უნდა ავაფეთქო. ფრთხილად იყავი რომ არ მოგვ. აბა ერთი, ვცადოთ ერთი? ხო, ცოტა შორს გადი რომ. აბა კარგი, ამას რატო ისხავ? მოდი აბა. ვაიმე. ეგ არის, გახვიდე, ეხა გაიგო იმა რო ავაფეთქე. გაიგო. გაიგო? გაიგო, დამელაპარაკა. ესე მშვენიერია. ეგრე. რამე გვაქვს კიდევ დაბლა, ზევით, ქვევით? არაფერი, მან ყველაფერი ჯიგრულად არის იგუშ. არაფერი არ არის ჩემო მეგობრებო, გავიდეთ ისევ წინ. გეთამაშება თუ რა ვარიანტია ხა, მე ვერ გავიგე აქ. დაბლა. არაფერი არ არის. აქ საიდან მოვდივართ, ხედავ? იქიდან გამოვიდით აქ. აბა ეს ხელად იყავი არ იყოს არაფერი. ვა, ტყვიები? აა თუ ტყვია არ არის. აი ეგ შეგიძლია მგონი ისა გააკეთო ტყვიები მაგითი რა. აჰა, არ მინდა ჯერჯერობით ტყვიები წვემა. ბომბა სადმე არ იყოს ბიჭო, უკვე დაიზმენებული დავდივარ. აბა აქეთ კი არა შესასვლელი ეს ესეც ავქნათ. აიღე ტანა. ვაიმე, შინი! რა არის? რა ბომბა ყოფილა ბიჭო შიგნით თო. კუდში? აა. ადაო? ვაიმე, ერთი ამის თავი დამაჭერია, თუ ის ფრჩხილებს არ დავაძრო. აა, ხედავ შენ ბიჭო. კუდშიც ბომბები ჩაალაგა? მაშინ ფრთხილად უნდა აბა უყური ამას ბიჭო. რები გააკეთა, სულ აქეთ კი ვერ გავალ? არა, მე მithრი გავალ. ეს რა არის? მაღლა. აქედან ააფეთქე აი ეგ რა. ესე? რო აფეთქე? რო აფეთქე მესმის? აქ ვერ შევალ. არა, აქ მხრიდან შედი, აი აი მიდი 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 რო. დაიჭექა, დაიჭექა ბიჭო. გადარჩი რა გინდა ძმაო? როგორ აქვს უყურე გავლებულია. აუ, ნახე ეს გაეძრო ე. შენი ყუთი, ა? ყუთი გაეძრო ჩემი. ესე. ბიჭო, ეხლა ეხლა იცი რა ქენი ძმაო? ერთი წამი ძმა. აი ეს იარაღი არ მინდა მე. აჰა. ეს იარაღი მინდა მე. მოიცადე. ეს არა. აქ. ეგრე. უყურე ეხლა მე. ეგ აბრეზეთ მან ჩააგდე ბიჭო. ხო. იარაღი გავაუნჯობესე ბიჭო. აბრეზეთ შეგეძლო გაგეკეთებინა. იარაღი გავაუნჯობესე თო. აჰა. ეს ამ პისტოლეტსაც წავიღებ, ე? ყოველ შემთხვევისთვის. ბიჭო, ეს იყოს ხო ეგრე, მოიცადე. ეს იყოს ჯერჯერობით ეგრე. ანუ ამას უფრო მეტი დემიჯი აქვს ეჭველი რა გეჭირა? აბა ეხლა ნახე მანდ ეს ადგილი გახსოვს რომელი უფრო მეტი დემიჯი აქვს. ჰა? აქ რა კოდი უნდა შევიყვანო? აა, ბიჭო, ვიცი. რაღაც კოდი რო შეიყვანა ხო აქ? ხო, რა უყურე ბიჭო, სად მოვედით? კრუკი დავარტყეთ, მიღადავები? აბა დააწექი. ვაიმე შინ. ზერო 14. ჰა? 06 2. No, 0514. Venga, inténtalo, nunca se sabe. მოკლედ რა იყო? 0814 იყო პირველი. 0 0 8 8 14. გადაწერე და გამოდი იქ არ აფეთქდეს. რა მოხდა ე? მე რა ვიცი ბიჭო. ტიკ-ტაკ ტიკ-ტაკო და. არის თუ არ არის? ღადაობ? ლოლ. ანუ ბიჭო უყურე, მე თუ არასწორად შევიყვანდი ამას, ეს წავიდოდა მე მომხვდებოდა. კიდე კაი გითხარი გამოდი მეთქი. და ეხლა რომ შევიყვანო? ბოლო მერე იყო 0621. აბა დაწერე, მე მგონი 0621 იყო. 06 21. იცოდე 21. ენტერი, ენტერი უნდა მისცე აქ ბიჭო. ენტერს უნდა დაწერილიყავი. ენტერს მეცა. ესე იგი 0 6 6 21. 21. და აქეთ ენტერი. პასვორდ, აა პაროლი გვინდა. მერე იყო რა 05 05 14. მოიცა, ბიჭო, ის რა გაიღო? გაიღო? თავისით გაიღო ეს ბიჭო. მოიცა ბიჭო, აქ მაგარი რაღაცები ჩიპები იწევა მე მგონი. ეგ გაფუჭებულია უნდა. აა ეს გაფუჭებულია ბიჭო, მაგრამ გაფუჭებული თუ აქ რაღაც დამაქვს. მაგიტო არ გითხარი რა გინდა გაფუჭებულია. ეს. აი ის რო იპოვე, იარაღის მოკლედ შესაძლოა გაგეკეთებინა იქ უშ. მოიცადე. ეს რა არის ბიჭო? ეგ მაშინ იქ რო იპოვე, ეგ ის არის, ის არის ლიმონკებს ისვრის და ლიმონკებს ისვრის ეს, ბიჭო, მოიცა, გაკეთება არ შეგვიძლია აი ბიჭო. აი ხო გაქვს ორი ცალი. მოიცადე გადავიტანოთ ეს. აი ეგ რაში უნდა გამოიყენო? აბა მოვემატოთ ისა, სამი ლიმონკა მაქვს. არა, რადგან აი ჯობია აბრეზეთი არ. სიცოცხლეებიც არა გვაქვს, ერთი წამით ჩემო მეგობრებო, ერთი წამით არც ეს ხელი გვინდა. ვატაროთ რა. ეგ ხელი რომ მოგცა რაღაცაში გჭირდება. ხო და ვატაროთ, ჰა. აი ეს გასაღები შეინახე, ეგ ეგ სიცოცხლე გადაიტანე. მოიცა სიცოცხლე კი არა ბიჭო, ეს სიცოცხლე გაკეთება მინდა და. მაგ სიცოცხლეს ვერ გააკეთებ. მაგას თან? ეს ერთი გავაკეთო, ერთი გვიყოფა მე მგონი რა. ესე. შევა დანარჩენი კარგად. დანარჩენი გვქონდეს, წავედით. უშ რომ მოშლი რაღაც არ გაგივარდეს და თავი მოიკლე. არ გაგივარდეს. ე კაი იყო არ გაგივარდეს. აბა მანდ რა ხდება ერთი შეიჭყიტე რამე რომ ეგ ეხლა ტყვია ეს რო ეგ ეგენი ფეთქდება ხო იცი? მშვენიერია. სიცოცხლის ისე. აიმე, ვაიმე ამის ხაფანგება ხომ მომკლა რა, ამის ხაფანგებმა. აი მანაც რაღაცა. აქ არაფერი არ არის, აქაც არაფერი არ არის. არაფერი მეგობარო. მშვენიერია. და მივდივართ წინ. ჩო სად არის? აქედან გამოვედით ხო ძმა? კი, მანდიდან გამოვედით. სად? აი, აი. აი, მანდაც აქვს ხაფანგი. მოიცა ბიჭო. მოიცა, გაძვერი იქ, გაძვერი, ე. მიდი, მიდი, მიდი. ოი, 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 გაძვერი, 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 გაძვერი. აი, ეგაც გამოძვრება, ეგ ნაკლი. გადარჩა ბიჭო. მომკლა ბიჭო. მოკლა დო. მომკლა, მე უნდა მომეკლა ეგეთ. შენ უნდა მომეკლა, მართალი კაცი ხარ. მე უნდა მომეკლა. ვაიმე როგორ ასროდი. ესე იგი, მე უნდა მოკლა ეგ რა. მეთქი ბიჭო, უსევ იმაზე ანუ აიწევა თქო, ხო? ეხლა ეხლა ხო უკვე ხო იცი სადაც არის. აი ის ეგ გატეხე და ის ესე წავედით. წავედით. ეგაც წინ წადი ეხლა ირო. წადი წინ. რა ეს გაჩნდება აქ? აა საიდანაც უნდა ჩამოვარდეს რა. აი მოდის. მიდი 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 რა. ბიჭო, ეგ ხო გააძლიებე ტო. სიცოცხლე აიღე ირა სიცოცხლე. მოგახტება ე? მოკვდა. მოკვდა ძლივს ბიჭო. სიცოცხლე აიღე. გა დაისხი სიცოცხლე. ეგრე, კარგია. ესე. აბა აქ რა ხდება ეხლა? დავიჭირო აბრეზი. აუ კაროჩე ბიჭო რა, მათ ხო შემჭამეს რა. ეგრე. ბიჭო რამდენები არიან? შეხედე ბიჭო, ის იქიდან მოცოცავს, ეს აქედან მოდის. ვაფშე გვერდი რო ააქციო არა? აი. ამას ავაქცევ გვერდს ეგრე. ფრთხილად იყავი რო, ფრთხილად. აიღე ეგ, წადი. ესე. მაღლა ავიდეთ ეხლა. სამი ტყვია დაგრჩა ბიჭო. აქ რა ხდება ეხლა situation-ი? შევისწავლოთ. ორები ყავს დაკოლული ბიჭო. ეს არ აფეთქდეს ბიჭო, სიცოცხლე აღარ გაქვს. ესე. გაქვს ბალახი რო გააკეთო სიცოცხლე? მოიცადე, მე მგონი ძმა. კი. ეგრე. ეგ არის. კარგია. საკმარისია ჯერჯერობით. კი ძმა, ესე, ეხლა იქ გადავიდეთ საიდკე. აქეთაც სადაც იყო რაღაც შესასვლელი მე მგონი. აბა, აქეთ კი ვნახოთ. თუ არა ვცდები. ეს აფეთქდება არა, მოდი რა ტყვია ეს რო არ გინდა ბიჭო, სიცოცხლე ისედაც არა გაქვს. ხო არა. ერთი ტყვია ისროლი რა. ეგრე, აიღე. ავიღეთ. ის ბეჩავი სანამ ამოვა. შენ ახლა აქედან ჩადი. აა, ნახე იქ ბომბაა ბიჭო. აი იქადი. აქედან უკვე რო ის რო დააფეთქო არა? იცოდე? აქ ჩავედით, ხო? აი მანდ უნდა ახვიდე. მოიცი ეგ რა არის მანდ? აი. აზი არა ვარ, ეხლა მივარ ძმა. ნუ დააწექი ერთი. გეუბნება. აა ესეთი რაღაც აკუმულატორი უნდა იპოვო ეტყობა ე? აა აკუმულატორი ხო. ნახე ცარე რა. მე მგონი ძმა. სადღაც რაღაც უნდა იპოვო ეგეთი. შენ მართალი. აბა ეგ რა არის? ნახე რა, რამდენი სასროლი არც ერთი არ აფეთქდა, მერე იმას რა ქვია, ერთს გავუსმენ და რაც და ზუსტად ის აფეთქდება. ნახე ჩემი ბედი არ გინდა. მანდ მაღლა იქნება. აქეთ კი რა არის არაფერი ხო? არაფერი. მან მაღლა უნდა იყოს ყველა ვარიანტში. ნახე ბომბა სად არის? დამაგრებული. აი? აი ბიჭო. ამას ახლა დანას გავუსმენ აბა. აი, არა. გადავრჩით. მიდი აბა. ეს. ეხლა მაგას ტყვია ესროლე, მაგას ტყვია ესროლე. მაგას ტყვია ესროლე რომ. აი? ხადაო ბიჭო. მოგითხარი ეს როლე ტყვია ძმაო ალემაო. არა უშავრე ჩემო მეგობრებო, არა უშავს, არა უშავს. ეხლა წავიდეთ. ე ჩაუდი აბა ეგ რაღაც ხმა ისმის ბიჭო, მე მგონი მოდიარ. ჩაუდი აბა მოდი. და ჩავდგათ, აკუმულატორი სად არის? რა ვყავი? რა მოხდა ბიჭო? გული გამისკდა! დაიწვა? ღადაო. რა მოხდა ბიჭო? რა ხდება? რა დისკოტეკა ჩაერთო იმაში ბიჭო, ბოსელში. აუ, დისკოტეკა ბოსელში, რა ძმაო რა. ვაჯაზე. გაიგე იქ. რაღაცა მოდის ბიჭო. რაღაცა მოდის, აი ცა. ვაიმე ეს რა არის ბიჭო? ლოლ. წადი, წადი. ეს რა არის, გაიქეცი. რა ხელა რაღაცაა ე? მოკალი? მოკალი მეგონი. რა მოკალი ბიჭო. აპრიზი აიღე, ტო ბაძობა რაღაცა ყოფილა ეგ ტო. რაღაცას გასახს ბიჭო. ბიჭო. აუ რა გოიმობა რაღაც ყოფილა ეგ. თებილობა რაღაცა ყოფილა. ეს რა არის ბიჭო? აღარ ნუ გაისრი. მოკალი ბიჭო. დაეცა კვდებოდა. არა მინდი ეგ რაღა არის მანდა. ეს რა არის? ფუფ. ჩაკეტა ბიჭო. ოიცა ლიფტია მე მგონი ბიჭო. ვა, ბოსელში ლიფტი? ბოსელში ლიფტი გაეძრო მართლა ჩემ. ე? ვა, მეორე მხარეზე გაგიშვა ე. მიდი გადი ბიჭო, არ გადაიფიქრეს დაგიკეტოს კარების. ვაიმე გიო, აქ ძალიან ცუდი სუნი მიცემს რო იცოდე შენ. არა? აქ რამე ხო არ არის? აი დალუტე შენ ჩემ პონტში იქ. აა აა იმე ნახე იმე. კაი პურის მჭამელი კაცი ჩემი. რა ვახარ ძმა, შენთან მოვდივარ მე. ახე რამდენი სამი ბოთლაპივა დაულევია უკვე და. აბა ვითირდი რა. წამი ჯერ აქ ვნახოთ ეს რეებია, ეს პიპა. გაგიც სიცოცხლე გავაკეთე. ერთი წამი მეგობრებო, ეხლა სიცოცხლე გავაკეთოთ. ესე სიცოცხლე გავაკეთო. აუ არა არა არა, ეგ არ უნდა იხმარე უკვე. მე გააკეთე ტყვიები. გავაკეთე იყოს ტყვიები. აჰა, ჯანდაბას. წავიდა აბა. აბა აქ რა გვაქვს? იო. 14 08. შენ მე მგონი შენ ხარ შემდეგ რაღაც ეგეთი წერია. 14 08, მაინც და იმახსოვრე ეგო ბიჭო. აქეთ კი არაფერი ხო? მე შედი აბა ერთი რა. აქაც ლიფტი გაეძრო? ა დააწექი მამე. ვა. ღადაო ბიჭო, სად ჩავდივართ? რამდენი ისა აქვთ თო? სად გამოვიდით ბიჭო უყურე მას? ლოლ. რა იყო იქ კოდი რა იყო? 1408 ხო? აბა მიდი აი 1408. 1408, 1408. 14 14 0 8. Enter. ახე, 14 შეხედე ჩემი, შეხედე რა. იმენა ეპიკ რა. რას ვშვებით მერე ბიჭო? ესე იგი რამდენი ის შემოიარე რომ ეგ კოდი გავიღო, ხატაო. მოიცა გა. აჰა, მოიცა ეხლა ერთ წამი ჩასაწერი ის სად არის? ჩამაწერი. აქ არ არის ჩასაწერი. კარგი, შვებს? არა ბიჭო, არა, არ მიშვებს ე. აა ბიჭო, ყველაფერი დატოვეო ბიჭო. აი რაღაცა ხდება ტო. ყველაფერს გატოვებ შენი ყველაფერი ნაგავი დატოვე მანტო. აუ ერთი. აა ღე რა მაშინ ეტყობა არ მოჰკლავს თორე. აბა მოიცა, თემ ერთმანეთს გავიდეთ ბიჭო. რა ნაგლია. რა ნაგლია ნახე რა. გაიღო ბიჭო. აბა მიდი ეხლა იღე. ეხლა უნდა ავიღო და ეს შენი. და იცადე შენ. სად არის, სად არის არა? იარ არის, სად არის? აი შენ ეხლა გიტირებ ყოფას. ვაიმე რა ნაგლია შეხედე პროსტატო. ვაიმე შენადე მომიყვანა ერთი რა, შენ თავი არ გარტყმევინო. აი ეგ ისე. ის ისევ აქ ჩამკეტა ბიჭო, ისევ აქ ჩამკეტა ბიჭო. რა მოგავაკეთო ეხლა თო? გადა, ნახე ისევ აქ მოხვედი, ე. გახსოვს ეს ადგილი? აგე ის ტორტი. ის ტორტი გაეძრო ისევ. აქეთ კი არაფერი. ამას ვეღარ ავწვავ ბიჭო, ხედავ? ინვენტარი გააღე, შეიძლება და ეგრე დააგეთო. არა ბიჭო, მარტო ეს მომცა სანთელი. ხო, მაგრამ მაშინ ხო რაღაც ინვენტარიდან არ გადაწვი ისე თუ რაღაც ეგეთი. ეხა დავები ბიჭო? ისე ის უნდა გააკეთო? ლოლ. იდი ხო იცი სად რა არის ახლა, უცბად მოიბნე. ნუ მიდი ახლა ეს დააყენო უკვე. იგუშ. ა ისევ იგივე პონტი უნდა გავაჩარო. მიდი აბა ხო ვიცით უკვე რაც არის, აბა მიდი ის საქენი. რა? არ გინდა ეგ ის დავაყენოთ აქ. როგორ იყო ერთი ქალი? აღარ არის ბიჭო. როგორ არ არის, მიდი. ესენი მოცლილები აქ. გვერდებზე. ის სამი იყო აქაც. სამი იყო. ხარაშო, მიდი, როგორ იყო? მიდი, მიდი, მიდი. აი ეს იყო ხო? უყურე ახლა ბაზარი არ არის. მოცლილებია გიო, შეცვალა. ადი, ადი, აი ეგ მაღლა და ეგ ბავშვი მანდ. აჰა. ეგრე. ეგრე. აიღე. კარგი, ესე წახვალ. ნუ ხო რაც გააკეთე იგივე პონტი რა. ბიჭო, იგივე პონტს მაკეთებინებს, ბიჭო, ეს მეღადავება ტო. ხო ის ნუ როგორ მოხდა რა? მიხვდი? აა, გასაგებია. თუ ადრე როგორ მოხდა და ეხლა იგივეს გიჩალიჩებს რა. ეს რატო არ ენთება მერე? ხედავ? არ გამტროსო ბიჭო. ეხლა. ეს აჰა დავადო, ესე ვქნათ. ესე პამ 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 გვაქვს. აჰა, ეს გვაქვს, ხო? ხო, მიეცი ეხლა ის თითი იმას. ეს მოიცა, ეს სამართო ჯერ. ვაფშე თითის გარეშე შეიძლება ისაქნა, ე. გააღო. მოიცა ეს თითი, აჰა. თითი, ეგრე. მიდი აბა, ვაფშე თითის გარეშე იმას თუ იზავს, ე. გაიგე? რას, მა? რო არ დაგაწეროს და რამე, ეგრე რო დაწერი ლოსერ და ეგ არის. აა, ეგრე? აბა მოიცა, ხო, მიდი, მიდი, დატესტებ რას და რა. ბაზარი არ არის. აა, ეს დავწვათ ჩემო მეგობრებო. შევიდეთ. შევედით. მიდი, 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 მიდი. ეხლა აქ, ხო? լ, მოიცა լ, ხო? ხო, լ, ო,. S S R R. აჰა, ოკეი. გააღო ბიჭო. ეგ არის. ანუ ეგრევე შეგვიძლია გახვიდი, ანუ ეგრევე, ხო? მოიცა, აქ უკანაც რაღაც იყო, ე. ბურთებთან მაშინ რაღაც ცოცხლის პონტი რო აიღო. აბა მიდი მაგ ადგილზე ისევ. არის ისევ. ისევ არის. ისევ არის. ნუ ეგენი უკვე აღარ გჭირდება, რაღაცში გჭირდება. ანუ ბიჭო, აღარ გჭირდება ეგ. აჰა, გასაგებია რა, გასაგებია უკვე. ეხლა ანუ ეს უნდა ჩავაქროთ ეხლა, მოიცადე? არა, ის რო ეს სანთელი გავუკეთოთ, ხო, აიღე? ხო, აიღე. ეს დავკეტოთ და მერე სანთელი ისე ვქნათ რა. აა, გასაგებია ბიჭო, მოვწე უკვე რაც ხდება, დო. ანუ იმ კასეტაში, ანუ აჩვენებდა რა. ხო რა, თუ ადრე როგორ მოხდა? ადრე როგორ მოხდა? ეს ესე. ჩუქი ჩაგიქრო, ძალიან შეგაშინა, პიმ პამ, ეხლა აფეთქდები. აჰა, ეხლა ესე, ეხლა ეს აფეთქდება და go. ესე აფეთქდება, დაიწვები, და ეგეთ პონტში რა. აი მე ვერ გამოვდივარ, ეს უნდა მოხდეს. ეს უნდა მოხდეს, ვერ გამოვდივარ. მაგრამ ამჯერად ამჯერად არ დაიწვე. ბიჭო, ბიჭო, სადაა? აიღე, აიღე. აიღეო. მანდ შეაგდე. ფუ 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 ლო. მალე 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 მალე. აი მე აფეთქდებით. მალე მალე. აი რო აფეთქდებით, აფეთქდებით. გავიდა, გავიდა. დაიჭექა? იცა? რა ხდება ბიჭო? ნახე ბიჭო, აჰა. ასე აფეთქდა ხატაობ. მხედავი რო. ბიჭო ხუბობს, ბიჭო ხუბობს. ხუბობს. ეს ბუშტი რაღა თვინა ბიჭო? არ დააგდე რა. აბა შედი, შედი, შედი. ბიჭო, ძალიან დავიძაბეთ თო. საინტერესოა ე. ვა, აქ იჯდა. აი სად იჯდა? ეს. ეს აქ აი ეს, აი ჩემო მეგობრებო, აი იქ რო ტელევიზორში რო გაჩვენა. ხო, აი ეს. რა ჯანდაბაა ბიჭო. ხედავ აქედან იმას შვრება. აქედან გაკონტროლებდა. აგე სად დაყავს ე? მია და ის მეორე. აი ის გვდა მეორე და ე, ვინც გირეკავდა ხოლმე, მე ხო არ არის? არა, ეხლა კიდევ ვიღაც მელაპარაკება, გიო გოგო. ვა, ბლოგს წერს ე. ვაიმე ბიჭო, როგორ მაბრაზებს ეს შენ? თან ვერც ვიჭერ რო. Mira, salvo que tengas más ases en la manga, te sugiero que... Sería contarte el final. Y no soy de esos. Capullo. კაპულო. აი ჩაწერე ეხლა. ჩაწერე, ეხლა ჩაწერე. შეგიძლია ჩაწერო იკოში. ეს რა არის? აი ესეც არაფერი. ახლა უკვე შეგიძლია ეხლა აქედან ჩავწეროთ. ესე. აჰა, ეხლა აი რა კაი. მოკლედ ესე ჩემო მეგობრებო რა. აბა აქ ჩვენი ინვენტარი გვაქვს ხო ისევ? კი, გვაქვს ისევ. მოკლედ ჩემო მეგობრებო, დაგემშვიდობებით მოდი ეხლა ამ ვიდეოთი. თუ მოგეწონებათ როგორც ყოველთვის, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და შემდეგი ეპიზოდიც გამოვა მალე. კი. ეხლა ამის მერე უკვე მაინტერესებს, აი, ანუ ტელევიზორში გამოჩნდა მიაც, ის გოგო არ ვიცი ვინ არის, მეორე. მია გამოჩნდა ტელევიზორში, ანუ ცოცხალია რა, იქ დამბული ყავს. და შემდეგ ეპიზოდში ვნახოთ თუ რა მოხდება რა. მოკლედ ეს ვირთხა აქ იჯდა, ნახე ამ სკამზე იჯდა, აქეთ ტელევიზორი, ანუ ამ ტელევიზორებში გვიყურებდა. და სანამ დაგავიწყდება, უთხარი ეხლა გამოწერის ზარზე რამე რუმე. მოკლედ ჩემო მეგობრებო, subscribe, ანუ subscribe რო არის, მაგის გვერდზე არის პატარა ზარი და იმ ზარს დააწკაპუნეთ, ანუ მაუსით და ამოგიდებთ რაღაცა პატარა პტიჭკას, ის გააქტიურეთ და ანუ ვიდეოს რო დავდებ, მოგივალთ მესიჯი რო ანუ ირაკლი დადო ვიდეო. და პირველები შემოხვალ და ვიდეოს ნახავთ რა. კი. და სულ მალე ახალი თამაში. სულ მალე ახალი თამაშიც გამოვა. აი, როდის გამოვა? ესე იგი ამ თამაშს ველოდებით 3-4 თვე ამ თამაშს ველოდებით. ეპიკური რაღაცები იწყება, მოკლედ და დაელოდეთ. ძალიან მაგარი. მოკლედ, კარგად იყავით და შევხვდებით მომავალ ვიდეოში, ჩემო მეგობრებო. ჩაო, ჩაო. ჩაო, ჩაო.